გურჯაანის რაიონში წლებია მუნიციპალური ტრანსპორტი არ მოძრაობს, რაც მოსახლეობას დიდ პრობლემას უქმნის. მოქალაქეები სოფლებიდან რაიონულ ცენტრამდე კერძო ტაქსებით გადაადგილდებიან, რაც საკმაოდ ძვირი ჯდება. ავტომობილების უმრავლესობა კი ძველი და ამორტიზებულია. როგორ გეგმავენ ამ პრობლემის მოგვარებას ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის გურჯაანის მერობის კანდიდატები ეთერ-თეთრაძე დაინტერესდა. გურჯაანელები რაიონში მუნიციპალური ტრანსპორტის პრობლემის მოგვარებას წლებია ითხოვენ, თუმცა უშედეგოდ. ქალაქი გურჯაანი რაიონში მთავარი ცენტრია. აქ სოფლებიდან მრავალი ადამიანია დასაქმებული და იძულებულები არიან ძვირადღირებული კერძო ტაქსებით ისარგებლონ. მაგალითად, გურჯაანიდან კარდენახამდე თუ მგზავრი სამ ადამიანთან ერთად გადაადგილდება, თითოეულ სამი ლარი უჯდება. გურჯაანიდან კაჭრეთამდე კი მგზავრობა სამჯერ ძვირი 10 ლარამდე ღირს. მოსახლეობა ძალიან არის შეწუხებული. ყველა სხვა რა აქვს ტაქსის ფული. ყველანაირი ტრანსპორტი იქნება, ვისაც რის საშუალება აქვს, ისე მოიხმარს იმ ტრანსპორტს. აუცილებელია მოსახლეობისთვის. საზოგადო თუ მთელი დღის განმავლობაში არა, დილის საათებში და საღამო საათებში მაინც, როცა ისეთი საათები არის, უნდა იყოს აუცილებლად რაიონში მუნიციპალური ტრანსპორტი. ჯერ ერთი ძვირის გადახდა გვიწევს, გვიწევს დაპირისპირება მძღოლებთან. მეორეც ერთი, ეხლა სადრო ტაქსი 2 და 3 და ერთმანეთზე არის ხალხი დასმული და ახლა კიდე ტრანსპორტში უფრო დიდია მოცულობით და კოვიდთან დაკავშირებით უფრო მეტი პერსპექტივა არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მელანიდან დადიოთ, არანაირი ტრანსპორტი არ არის. თბილის ველოდებით რომ გავყვეთ. რა ვიცი, თბილისი ან წაგვიყვანს, ან კიდე მა ესე ვიდგმებით სანამდესაც რავი რომელიღაც არ წაგვიყვანს. არანაირი ტრანსპორტი არ არის ჩვენთვის. ძალიან მოხარულები ვიქნებით, თუ კი იქნება ტრანსპორტი ჩვეულებრივი, რომ წავიდეთ და მოვიდეთ. ჩალაუნიდან, აი ესე ვიღაცა თბილისელმა თუ გამაიარა, გამომაყოლებს, ეგ არის. ჩამოკიდებულები ვართ გამულელებზე. მოთხოვნა ეგ არის, რომ ტრანსპორტი იყოს. კანდიდატებიდან დავდივარ მეტროვნებაში, იქით აქეთ ორივეს გვიჯდება 12 ლარი ტაქსით, რომ მგზავრობთ, ანუ უფრო მეტი კიდევ. სანამდე ჰოსპიტალში გადავალ, თანამდე უფრო მეტი კიდევ და მუნიციპალური ტრანსპორტი რომ იყოს, რა თქმა უნდა, შეღავათი იქნებოდა. ხალხი ვერ დადის, გაჭირვებულია და ვერ დადის ამ ტაქსებით. ბევრჯერ ვერ წამოსულ ვარ სამსახურში არქონობის გულისთვის. დაინიშნოს ტრანსპორტი, რომ იყოს და იაროს. თვითმმართველობის არჩევნებზე გურჯაანის მერობის კანდიდატების ერთ-ერთი მთავარი დაპირება სწორედ მუნიციპალური ტრანსპორტის პრობლემის მოგვარებაა. ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ამ მრჩეველს პირდება, რომ ამ პრობლემას რაიონში აუცილებლად გადაჭრის. ზურაბუტიაშვილს გეგმაც უკვე აქვს შემუშავებული, თუ რა უნდა გააკეთოს რაიონში მუნიციპალური ტრანსპორტის დასანიშნად. მოსახლეობას უჭირს გადაადგილება, მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც ეკონომიკური მდგომარეობა მაინც და მაინც არ არის სახარბიელო, რა თქმა უნდა მუნიციპალური ტრანსპორტის მნიშვნელობა არის განსაკუთრებული. შესაბამისად, ერთ-ერთი ჩვენი პარტიის და ჩემი პირადად სურვილი არის, რომ მაქსიმალურად მოკლე ვადაში მოვაგვაროთ მუნიციპალური ტრანსპორტის პრობლემა. მარშრუტები, რომელიც არსებობდა გურჯაანში, შესაბამისად ეს მარშრუტები არის სახსადგენი, ასევე კერძო სექტორთან არის სასაუბრო, კერძო სექტორის ჩართულობა რამდენად იქნება მომდომებული კერძო სექტორიდან, რომ ჩაერთონ ამ ხაზებში. რა თქმა უნდა, ეს იქნება ოფიციალურად შეიტანენ მოსაკრებელ სახელმწიფოში და ამ ხაზებს აღვადგენთ, რომელიც არსებობდა, თუ იქნება კერძო სექტორის სურვილი და ინიციატივა. მაგრამ ასევე ჩვენ ვფიქრობთ უშუალოდ მუნიციპალიტეტის მიერაც, რომ მოხდეს შესყიდვა ავტობუსების და ან მიკროავტობუსების, რომელიც რა თქმა უნდა დაეხმარება გადაადგილებაში გურჯაანელებს. ნაციონალური მოძრაობიდან მერობის კანდიდატი კი გამარჯვების შემთხვევაში ამ მრჩეველს ამ პრობლემის გადაჭრა სულ რაღაც ორ თვეში პირდება. მისი განმარტებით იგი იმაზეც იზრუნებს, რომ მგზავრობის საფასური მინიმალური თანხა იყოს და ორ ლარს არ სცდებოდეს. ორი გზა არსებობს ამ პრობლემის გადაწყვეტისა. ერთი არის, რომ მთლიანად მუნიციპალიტეტმა აიღოს თავის თავზე მგზავრების მომსახურება თავისი ტრანსპორტით, თავისი მძღოლით, თავისი საწვავით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს საკმაოდ დიდი თვირთი იქნება გურჯაანის ბიუჯეტისათვის და ჩვენ ასეთი მიდგომისაგან თავს შევიკავებთ. ჩვენ ვაპირებთ გამოვაცხადოთ ტენდერი,
რომელი კომპანია რაპირობებს შემოგთავაზებს, რაპირობებით იმუშავებს, თუმცა გამარჯვებულმა კომპანიამ უნდა დაიცვას ასე ვთქვათ სახელშეკრულებო წესები, თამაშის ის წესები, რასაც ჩვენ შევთავაზებთ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრობლემა ძალიან მალე გადაწყდება ჩვენი არჩევის შემთხვევაში. ჩვენის აზრით დაახლოებით კარდანახიდან ვაჩნაძიანამდე მგზავრობა უნდა ღირდეს 1-დან 2 ლარამდის. საჭრეთიდან გურჯაანამდის უნდა ღირდეს 1 ლარი. გურჯაანელები იმედოვნებენ, რომ მათ პრობლემას ახლა მაინც მოაგვარებენ. მათი მოთხოვნაა, რომ ქალაქ გურჯაანიდან სოფლების მიმართულებით მუნიციპალურმა ტრანსპორტმა დილისა და საღამოს საათებში მაინც იმოძრაოს. ტარიფი კი 50-დან 90-მდე იყოს.